მოგესალმებით, მეგობრებო, მე გახლავარ დავით ბოტკოველი და დღევანდელი თემა ცოტა არის ესეთი, როგორ გავაორმაგოთ დეპოზიტი ძალიან მოკლე დროში, ხო, ამ შემთხვევაში 4 დღეში. მე როგორც ხედავთ პოზიციებზეც და ღია მაქვს ფაქტიურად ჩემი, ესე ვთქვათ, დეპოზიტი, გავაორმაგე დეპოზიტი 4 დღეში, ანუ ორშაბათიდან ხუთშაბათის ჩათვლით. დღესაც გავხსენი ერთი ორდერი, მეტი არ გამიხსნია. ჩემი, ესე ვთქვათ, მეგობრის ძალიან დაჟინებული თხოვნით და შესაბამისად მინდა რომ იცოდეთ რაღაცეები ისეთი, რაც თქვათ, ბევრი არც ამბობს და თქვათ, ბევრს რაღაც ფანტასტიკის სფერო გონია. რეალობაში რა ხდება ახლა? რატომ მივედი ამ შედეგამდე? აი ეს არის მნიშვნელოვანი, თორემ ის რომ ბაზარზე შეიძლება ნებისმიერი თანხის და ნებისმიერი პროცენტულობით მოგება, ამაზე ორი აზრი არ არსებობს. ანუ ორი მომენტი არის რა, სიმართლე რომ გითხრათ. ერთი არის რომ შეიძლება ადამიანმა მილიონი მოიგოს, მეორე მომენტია შეიძლება ადამიანმა მილიონი წააგოს. ანუ ეს მომენტი აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ. ჩვენ რა თქმა უნდა გვინდა რომ დადებითები დავინახოთ ყოველთვის, დადებით შედეგამდე მივიდეთ ყოველთვის და ასე შემდეგ, ასე. ეს ასე არ არის, მეგობრებო, ეს ყოველთვის დადებითი არ იქნება, ხო? აი როგორც ხედავთ, მე ჩართული მაქვს ახლა ავსტრალიურ დოლარზე ერთი პოზიცია. შესაბამისად, ახლა მე არ ვიცი ეს პოზიცია დასრულდება თუ არა პლუსით, ხო? და შესაბამისად მე არც ვარ, ესე ვთქვათ, მონდომებული რომ აი ბაზარი როგორ იზავს, რას იზავს, აი ყველაფერი ისე იმას ავქნა და ასე შემდეგ. იმიტომ რომ მე ჩემი საქმე არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი, რომ ჩემი სისტემის გამტარივიყო. ანუ მე რასაც ფიქრობ, ის შევასრულო ბაზარზე. მაგრამ ამავე დროს ბაზარი რას აკეთებს, ეს არის მნიშვნელოვანი. ბაზარი რას მესაუბრება, მოდი აქედან დავიწყოთ, ხო? ეს არის მნიშვნელოვანი. თუ ბაზარი გეუბნებათ რომ არის სელი, არავითარ შემთხვევაში რა თქმა უნდა ბაიზე არ უნდა შეხვიდეთ. თუ ბაზარი გეუბნებათ რომ არის ბაი, არავითარ შემთხვევაში სელზე არ უნდა შეხვიდეთ. მაგრამ ერთი არის შევედი ბაზარზე, მეორე არის რას აკეთებს თავად ბაზარი. აი ეს არის მნიშვნელოვანი. ხშირ შემთხვევაში ტრეიდერთა უმრავლესობა ცდილობს რომ რაღაც ჭკვიანური რაღაცეები გააკეთოს რა, აი ჭყალებში ჭკვიანური, რა თქმა უნდა. ანუ არის სელის ბაზარი, ისინი იძახიან, ეხა მორჩა უკვე ჩამოვიდა ბაზარი მინიმუმამდე და ეხლა მაქსიმუმზე წავა და ასე შემდეგ. არა მეგობრებო, რეალობაში ბაზარზე მუშაობა ძალიან მარტივია თუ გესმით ბაზრის მუშაობის პრინციპები. ანუ როგორ არის აწყობილი სისტემა. და ეს სისტემა, როდესაც გესმით, როდესაც იცით რაც ხდება ბაზარზე, როდესაც იცით როგორ იქცევა ბაზარი გარკვეულ შემთხვევაში, რა თქმა უნდა იქ მუშაობა უფრო იოლია და რა თქმა უნდა ის წაგებები, რაც ვთქვათ, იგივე მეც გამაჩნია, ხო, წაგებები, ეხა არავისი არანაირი, ესე ვთქვათ, საიდუმლო არ არის და ვერ ვიტყვირო 100%-ით ასევე მოვიგე და ასე შემდეგ. არა, რა თქმა უნდა, მეც გამაჩნია წაგებები, მაგრამ ამ წაგებებს მე არ ვუყურებ როგორც ტრაგედიას. ბევრი უყურებს როგორც ტრაგედიას, დამიჯერეთ, ძალიან ცუდად უყურებს ამ ტრაგედიას, იმიტომ რომ გონია რომ იქ დამთავრდა ცხოვრება, იქ დამთავრდა ვაჭრობა, იქ დამთავრდა მისი მაგარი ტრეიდერობა და ასე შემდეგ. ეს ესე არ არის. ჩვენ ბიზნესში ვართ, ეს უნდა გავაცნობიეროთ. ეს ბიზნესი არ არის მარტივი, ეს ბიზნესი საკმაოდ რთული სფერო არის და ვისაც გონიათ რომ ესე იოლად გადალახავთ ამ ყველაფერს, ძალიან ცდებით, დამიჯერეთ, იოლი აქ არაფერი არ არის, იოლი არც იქნება არასდროს ბირჟა, იმიტომ რომ ეს არის ცოცხალი ორგანიზმი და ცოცხალ ორგანიზმს ახასიათებს ერთი რამ, ფიქრი. ანუ ჩვენ რა თქმა უნდა ცხოველები არა ვართ, ჩვენ ვართ ადამიანები და ადამიანი ცხოველისგან განსხვავდება იმით რომ იგი ფიქრობს. შესაბამისად ვის რა მოუვა თავში და როგორ მოუვა თავში, ეს არავინ იცის, მაგრამ ის ვისაც მოუვა თავში რაღაც, ეს ყველაფერი ჩანს ბირჟაზე, ანუ ჩანს გრაფიკზე. მე ჩემთვის მაგალითად არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, თუნდაც მოცულობებს, ჩემთვის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, თუნდაც ინდიკატორებს, არაფერს. ჩემთვის მნიშვნელობა აქვს მხოლოდ და მხოლოდ ერთ რამეს, როგორ იქცევა ფასი და ფასთან მიმართებაში მე უკვე მე როგორ ვიქცევი. ანუ რას მაჩვენებს, როგორ მაჩვენებს და ასე შემდეგ. ეს არის მნიშვნელოვანი ჩემთვის. სხვებისთვის შეიძლება მექანიკური რაღაცეები არის, ხო, მნიშვნელოვანი, მაგალითად დასვა, დოჯი, პიმბარი, რაღაც შთანთქმის
სანთელი, ინსაიდ ბარი და ასე შემდეგ და ეგრევე მერე შედის უკვე მუშაობაში. ეგრე ესე ვთქვათ, მექანიკურად მე ვერ მუშაობ, ჩავატარე რამდენიმე ექსპერიმენტი ჩემ თავზე, მაგრამ მივხვდი, რომ მექანიკური მუშაობა ჩემთვის აბსოლუტურად არა ადეკვატურულ მუშაობას ნიშნავს. ამიტომ პირველი რაც მე მინდა რომ თქვენ იცოდეთ, როგორ გააორმაგოთ დეპოზიტი და არა მხოლოდ როგორ გააორმაგოთ დეპოზიტი, ხო? აქ მნიშვნელოვანი არის ერთი დეტალი, როგორ მოიგოთ საერთო ჯამში, ანუ როგორ გახდეთ პროფესიონალი ტრეიდერები, იმიტომ ჩვენთან ტრეიდერები ორ ნაწილად იყოფა, მესამე ნაწილი არ არსებობს. პირველი ესენი არიან პროფესიონალები, რომლებიც იგებენ მუდმივობაში, ანუ ეს არ არის მოკლე დისტანცია, გრძელ დისტანციაზე იგებენ, და მეორენი არიან უშუალოდ მოსწავლეები, რომლებიც აგებენ ბირჟაზე. მოსწავლეების რაოდენობა დამიჯერეთ 90%-ზე მეტია, 95%-ამდე აღწევს ტრეიდერებში, და მომგებიანი ტრეიდერები, ანუ პროფესიონალები, მხოლოდ ამ მხოლოდ 5% არის და იქიდანაც 5% არ არის, დამიჯერეთ ამაში. ამიტომ პირველი რაც თქვენ გინდათ და რაც ვთქვათ დაგჭირდებათ, რომ გახდეთ პროფესიონალი ტრეიდერი, პირველი ეს არის შეისწავლოთ. შეისწავლოთ ბაზარი, შეისწავლოთ ბირჟა ღრმად. არა ვთქვათ თეორიები და რაღაცები, არა, უბრალოდ როგორ მოწყობილია ბაზარი. როგორ არის მოწყობილი ბაზარი, როგორ არის, რას ნიშნავს ვთქვათ იგივე ნებისმიერი ვთქვათ მოქმედება ბაზრის, და რატომ ხდება ესა თუ ის მოქმედება ბაზრის და ასე შემდეგ. ანუ ისწავლოთ ბაზრის ლოგიკა. ბაზრის ლოგიკის გარეშე საერთოდ შეუძლებელია რამის გაკეთება. აი დამიჯერეთ ამაში. ის რომ მაგალითისთვის ის რომ price action-ში იგივე რო ავიღოთ პიმბარი, რომ პიმბარია, პიმბარი თუნდაც რომ გამოჩნდეს დონესთან, შეიძლება ვერაფერი ვერ ქნას, თუ წინა პერიოდი რაღაცას არ აკეთებს. წინა პერიოდში ბაზარი რაღაცას არ აკეთებს. ის პიმბარი პიმბარად დარჩება და ბაზარი გაივლის იმ პიმბარს. შესაბამისად, თუ მე ვიცი შეფასება მდგომარეობის, თუ მე ვიცი პიმბარი რატომ ხდება, მაშინ თავისთავად უფრო იოლი იქნება ჩემთვის შევიდე, არა მაგალითად პიმბარზე, არამედ თქვათ შემდეგ სანთლებზე და ასე შემდეგ აშევდეთ. ანუ პირველი რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, უნდა შეისწავლოთ ბაზრის ლოგიკა. ბაზრის ლოგიკის გარეშე მექანიკური ვაჭრობები შეუძლებელია უბრალოდ ბაზარზე. შეუძლებელია სიმართლე რომ გითხრათ. აი თუნდაც ავიღოთ მაგალითისთვის, ხო, ერთი თეორია, იგივე ფრაქტალური თეორია, რომელიც ბილ უილიამსმა შემოგვთავაზა. ისიც კი მიუხედავად იმისა, რომ ესე ვთქვათ, არის ძალიან მექანიკური სისტემა, ანუ ინდიკატორებზე არის ეს ყველაფერი აწყობილი. მიუხედავად ამისა, მე როგორც ვთქვათ, ვინც გაიარა მასთან კურსი, უშუალოდ მის, რა თქმა უნდა, მასთან ვერ გაივლი და უკვე ეს კაცი გარდაცვლილია, უშუალოდ მის შვილთან და ასე შემდეგ კურსი, ვინც გაიარა, იმათაც კი მითხრეს, რომ პირველად რაც დაიწყეს მუშაობა, დაიწყეს უშუალოდ ცარიერ გრაფიკთან და გრაფიკის ახსნასთან, და დანარჩენი რაც კი არის ეს ინდიკატორები, ეს შემდეგ ნელ-ნელა დაუმატეს გარკვეული სიტუაციების, ესე ვთქვათ, გამოსავლენად და ასე შემდეგ. ნებისმიერი ნორმალური მასწავლებელი პირდაპირ გეტყვით, მიისწრაფის არა იქ იტყე, რომ ადამიანს ასწავლოს პიმბარი რა არის და სტოხასტიკი რას იძლევა, არამედ უშუალოდ როგორ არის მოწყობილი ბაზარი, რა შრება უშუალოდ ბაზარი და იმას რა ქვია, და ლოგიკა როგორია ბაზრის. ლოგიკა როგორია უშუალოდ ბაზრის. ამიტომ პირველი თქვენ რაც გჭირდებათ, პირველი თქვენ რაც დაგჭირდებათ, ეს არის ბაზრის ლოგიკის განსაზღვრა. მეორე შესწავლა უბრალოდ, მეორე, სანამ მეორეზე გადავალ, მინდა რომ გამოიწეროთ უშუალოდ ჩემი YouTube არხი და შესაბამისად კარგი ვიდეოებიც დაიდება. თქვენ უკვე მთხოვეთ რამდენიმე, ესე ვთქვათ, ვიდეოს გაკეთება, აუცილებლად ამ ვიდეოებს გადავიღებ შემდეგში და დავდებ ამ ვიდეოებს. ეხლა გადავიდეთ მეორე საკითხზე, ხო? მეორე საკითხი ეს არის, კიდე რა გჭირდება იმისთვის, რომ ჩვენ მოვიგოთ. პირველ რიგში ჩვენ რაც გჭირდება, ეს არის ფსიქოლოგია, როგორი ფსიქოლოგიით ვმუშაობთ და როგორი შემართებით ვმუშაობთ. ანუ ფსიქოლოგია ძალიან მრავალმხრივი არის ჩვენთან,
დაწყებული ადამიანის დამოკიდებულება ფულთან, დამთავრებული ადამიანის დამოკიდებულება მოგება წაგებაზე. აი ამდენად რთული არის ჩვენთან ფსიქოლოგია, ხო? პირველ რიგში გირჩევთ, რომ არაირჩიოთ არანაირად ისეთი სისტემა, რომელიც თქვენს თავს ეწინააღმდეგება. აი მაგალითისთვის იგივე ჩემ თავზე, ხო, მე მექანიკური სისტემაზე ვერ მუშაობ, ამიტომ მე უფრო ვარ, ესე ვთქვათ, უფრო თავისუფალი პიროვნება, მოდი ესე ჩავთვალოთ, ტრეიდინგში, და შესაბამისად მე მირჩევია, რომ მე განსაზღვრო თავად, რა კეთდება ბაზარზე, სად არიან მყიდველები, გამყიდველები, რატო აკეთებენ ამას, როგორ აკეთებენ ამას და შემდეგ შევიდე პოზიციაზე. ამას ვასწავლი მე ყველა მასტერკლასზე, თავისთავად მე უკვე ვასწავლე და მე ესე ვთქვათ, ჩემმა მოსწავლემმა ძალიან კარგად იციან, რას გულისხმობ ამ შემთხვევაში. ანუ ეს არის ფსიქოლოგია. ფსიქოლოგიის გარეშე მუშაობა შეუძლებელია, ანუ დამოკიდებულების გარეშე რაღაცის გაკეთება შეუძლებელია. და ეს დამოკიდებულება, რა თქმა უნდა იყოს კარგი. ანუ მე ვერასდროს ვერ ვიტყვი, რომ აი წაგება מחარებს, ხო? რა თქმა უნდა, ეს ძალიან ესეთ თემა, წაგების თემა, ხო, რომ გული გწყდება თავისთავად იმისათვის, რომ თქვათ რაღაც წავაგე. ეხლა რო გითხრათ, რომ მოგება არ מחარებს, ესეც მაპატიეთ და ძალიან სისულელია, ხო? მოგება מחარებს თავისთავად, იმიტომ რომ მოვიგე და ასე შემდეგ. მაგრამ თლიანობაში რომ ერთ პოზიციას მოვიგებ და იქ ჩავთვალო, რომ მე გენია ვარ, რაღაც ზე ტრეიდერი ვარ და ასე შემდეგ, ეს რა თქმა უნდა არასწორი არის. მე კარგად უნდა მესმოდეს, რომ ეს არის უშუალოდ ბიზნესი. აქ შეიძლება გქონდეს მოგებებიც, აქ შეიძლება გქონდეს გადასარევი შედეგებიც, მაგრამ ამავე დროს შეიძლება ისე, ეს სლენგს ვიტყვი, ისე გავჭედოთ, რომ აბსოლუტურად დავკარგოთ ჩვენი დეპოზიტი. ამიტომ რაღაც დარეგულირება ამ საკითხში აუცილებელი არის, ხო? მიდგომა უნდა გქონდეს. არასდროს არ დაждდეთ, უამრავჯერ მითქვავს უშუალოდ აქ ვიდეოებში, არასდროს არ დაждდეთ კომპიუტერთან, თუ ხართ ცუდ ხასიათზე, თუ ვინმე გიყვართ, თუ ვინმე გძულთ, თუ ეს არის არასტაბილური მდგომარეობა ტვინისთვის და შესაბამისად, რადგანაც არასტაბილურად ავართ, ჯობს რომ საერთოდ არ გავეკაროთ ბაზარს და მაშინ დავჯდეთ ბაზარზე, როდესაც დავსტაბილურდებით, ესე ვთქვათ, და შესაბამის გადაწყვეტილებას, ლოგიკურ გადაწყვეტილებებს მივიღებთ, ხო? აქ ცივი გონება არის საჭირო. აქ არ არის საჭირო რაღაც ცხელ ტვინზე მუშაობა, ცხელ თავზე მუშაობა, ცხელი გულით მუშაობა და ასე შემდეგ. აქ ძალიან ცივად უნდა ვიმუშაოთ. რატომ? იმიტომ რომ ეს ჩვენ საქმე საერთო ჯამში გვაქვს ბრბოს ფსიქოლოგიასთან. აი მარტივად რო ახსნა და ბრბოს ფსიქოლოგიის განსაზღვრა ძალიან ძნელი არის ერთი მხრივ, მაგრამ ერთი ადამიანის ფსიქოლოგიის განსაზღვრა უფრო ძნელი არის. აქედან გამომდინარე, ჩვენ უნდა სწორი გადაწყვეტილება მივიღოთ, რა თქმა უნდა, ბაზრის კონიუნქტურიდან გამომდინარე, ეს ერთი, და მეორე უნდა დავინახოთ, მართლა ხდება თუ არა ესა თუ ის მოვლენა ბაზარზე, რომ მე შევიდე პოზიციაზე. ესეც გასათვალისწინებელია თავისთავად. ფსიქოლოგია დამიჯერეთ, ფსიქოლოგია იკავებს ტრეიდინგის 99% ჩემი აზრით უკვე. იმიტომ რომ იმდენად დამოკიდებული არის ადამიანი გადაწყვეტილებაზე აქ ჩვენ ბირჟაზე, ხო? ნებისმიერ ბირჟაზე არა, აქ ახლა მე ფორექსზე ვაჭრობ და მე ფორექსიდან გამომდინარე ვიძახი, მაგრამ ნებისმიერ ბირჟაზე იმდენად დამოკიდებული ადამიანი გადაწყვეტილებებზე, რომ შეუძლებელი, ან ყველაფერი ტვინში იხარშება და შეუძლებელი არის, რომ ფსიქოლოგიას ქონდეს პატარა წილი. შეუძლებელია, უბრალოდ არალოგიკურია, რომ ფსიქოლოგიას პატარა წილი ქონდეს. ამიტომ ფსიქოლოგია იკავებს ძალიან მაღალ პროცენტს ვაჭრობის პროცესში. შეიძლება ტრეიდერი იყოს ბევრად გამოცდილი, ვიდრე მაგალითად მე, ან ვინმე თქვენთაგანი ბევრად გამოცდილი და მისი მუშაობა იყოს ჩაფლავებული. იმიტომ რომ მას არ გააჩნია სწორი ფსიქოლოგია. მე მინახავს, აი ჩემ თვალით მინახავს ტრეიდერები, რომლებიც იძახიან მაგალითად, რომ ეხლა უნდა შევიდეთ ბაიზე, იმიტომ რომ და თან ამას ამტკიცებენ და სწორად ამტკიცებენ და ისინი როდესაც შედიან ბაიზე,
მაგალითად უცებ თიშავენ მოგებებს, იმიტომ რომ ფსიქოლოგია ვერ უძლებს, რომ გაყვნენ ტრენდს, გაყვნენ მოძრაობას, დაელოდონ და ასე შემდეგ. და მეორე საპირისპირო მხარეც მინახავს, როდესაც ადამიანი ასევე სწორად ადამიანმა ასევე სწორად შეაფასა ბაზარი და გაყვა ტრენდს იმ დონეზე და იმ სიშორეზე და იმდენი დროის განმავლობაში, რომ აბსოლუტურად ტრენდი ამოიწურა და შემოტრიალდა და წააგო. აი ესეთი რაღაცეებიც მინახავს. მინახავს, როდესაც ადამიანი აგებს და უცებ უნდა რომ რაღაც პატარ-პატარა 5-5 დოლარებით და 10-10 დოლარებით და ის წაგებული მაგალითად 1000 დოლარი რომ მაგ ისამოიღოს. ესეც არასწორი არის, ხო? ანუ ირღვევა ადამიანში რაღაც ლოგიკური ჯაჭვი. და შესაბამისად, რადგანაც ირღვევა ადამიანში ლოგიკური ჯაჭვი, ის უნდა მიხვდეს უბრალოდ, რომ არ შევიდეს უკვე პოზიციაზე. მინახავს მაგალითად ჩემი თავზე მინდა გითხრათ, მე ყველაზე ცუდი რაც მჭირს, ეს არის გადაღლა. ანუ მე რა თქმა უნდა უკვე აღარ მჭირს ესეთი, რომ რაღაც არ გავყვე ტრენდს, არ დაველოდო მოვლენებს, არ იმასავქნა, არ ამასავ. ესენი მე გადავლახე დიდი ხანია და მართლა აი ჩემ მეგობრის წყალობით ბევრი რამე ესეთი გადავლახე, იმიტომ რომ ისიც თვითონ ტრეიდერია და ჩემი კარგად ესმის. ხო, კიდე რა მინდა გითხრათ, აქვე დავამატებ, უბრალოდ პატარა ჩამატებას გავაკეთებთ, რომ თუ რამე გაჭირვება გაგაჩნია ტრეიდინგში, აუცილებლად მოუყევი ტრეიდერს და არა ფსიქოლოგს. ეს იცოდეთ ჩემგან, იმიტომ რომ ტრეიდერი ყველაზე კარგი ფსიქოლოგია, დამიჯერეთ თქვენთვის, იმიტომ რომ ტრეიდერს კარგად ესმის რეალობაში მეორე ტრეიდერის გასაჭირი და ფსიქოლოგს ეს არ ესმის. დამიჯერეთ ამაში. არც ერთმა ყველანაირი ის გააკეთეს უფრო სწორედ, ძალიან ესეთი კვლევები და გააკეთეს შტატებში და მიხვდნენ, რომ ფსიქოლოგი ამ საქმეს ვერ შველის, დიდად ვერ შველის ამ საქმეს. ამიტომ ტრეიდერი ყველაზე კარგი ფსიქოლოგი არის. და მე მაგალითად, ხო, აი რაც მე მჭირს, ეს არის ძალიან ესეთი გადაღლა, ანუ ძალიან ვიცი ჩაყოლა ვაჭრობაში, ძალიან მიყვარს ეს საქმე და შესაბამისად მაგიტომ შემიძლია მთელი დღის განმავლობაში ერთ წერტილში უყურო, ერთ ადგილზე ვიჯდე და ერთი და იგივეები ვაკეთო და ასე შემდეგ. და აი გადაღლის შემდეგ უკვე იმდენად მიფუჭდება ფსიქოლოგია და მიფუჭდება ხედვები და ასე შემდეგ, რომ მერე უკვე გავდივარ მინუსში. აქედან გამომდინარე, მე მყავს ადამიანი, ესე ვთქვათ, რომელიც მეუბნება, რომ ეხლა მოდი გაჩერდი. ჩერდები, რა თქმა უნდა, და რა ქვია, მაძლევს რეკომენდაციებს და ასე შემდეგ, ხო? იმიტომ რომ მეც მჭირდება, მეც ადამიანი ვარ, მეც მჭირდება ვიღაცის დახმარება. ეხა მე არა ვარ ზებუნებრივი ვიღაცა და ეს არსება, ხო? ჩვეულებრივი ადამიანი ვარ, ხორცისგან და სულისგან შემდგარი, ჩვეულებრივი მოთხოვნილებებით და შესაბამისად ეხა ამის დამალვა და აუ ჩვენ ესეთები ვარ და ჩვენ ისეთები ვარ და ჩვენ ტრეიდერები ვარ. ნუ ეს უკვე სასაცილო ბავშობა, ესა ბავშვური რაღაცები და ასე შემდეგ. ჩვეულებრივი ადამიანია ტრეიდერი, რომელსაც თავისი ყველაზე ცუდი მხარეებიც გააჩნია და ყველაზე კარგი მხარეებიც გააჩნია. ამიტომ მეგობრებო, დახმარების ართხოვნა როიცოდეთ უფრო დიდი შეცდომაა ვიდრე დახმარების თხოვნა, თქვენ წარმოვიდგინეთ. ამიტომ თუ რამე არის, აგერ კი ბატონო, მომწერეთ ხორმე, ვისაუბროთ ხორმე, არ არის პრობლემა, მაგაზეც არ დაგზარდებით, სიმართლე რომ გითხრათ, მწერენ ხორმე მეილზე, ოღონდ მეილზე მომწერეთ, თუ შეიძლება რაღაც პრობლემა თუ გაგაჩნიათ, მეილზე მომწერეთ, მეილზე აგიხსნით მაინც ორი სიტყვით რა და როგორ გააკეთოთ, ხო? იმიტომ რომ ტრეიდერს ტრეიდერისა უფრო ისმის, დამიჯერეთ 100%. ანუ აი პირველი რომ ჩვენ გვინდა ცოდნა, პირველი მომენტი რომ ჩვენ გვინდა ცოდნა იმისათვის რომ კარგად ვივაჭროთ, მეორე მომენტი ჩვენ გვჭირდება სწორი ფსიქოლოგია. ეს არის ყველაზე ესეთი მნიშვნელოვანი დეტალი. მესამე მომენტი, რაც ტრეიდერს ყველაზე მაგრა სჭირდება, აი უმაგისოთ არ შეიძლება სიმართლე რომ გითხრათ ვაჭრობა, ეს არის სტატისტიკა, საკუთარი თავის შესწავლა. სტატისტიკა ძალიან ისეთი სიტყვა არის, ძალიან რაღაც ზე სიტყვა, ზებუნებრივი სიტყვა არის, ესე ვთქვათ, ბრჭყალებში. ამიტომ მარტივად რო ვთქვა, ტრეიდერმა უნდა იცოდეს საკუთარი თავი, უნდა ქონდეს იმდენი ნავაჭრი. ჯერ ეს ერთი სტატისტიკა არ ეხება მხოლოდ და მხოლოდ სავაჭრო სისტემის სტატისტიკას, სტატისტიკა ეხება თვითონ ადამიანს. აი მაგალითისთვის, მე მაქვს რაღაც სავაჭრო სისტემა, მე მაქვს რაღაც, ვთქვათ, მე შემიძლია უკვე რაღაც გარკვეული კარგი დადებითი გადაწყვეტილებების მიღება და ხვდები, რომ ჩემი ცოდნა აბსოლუტურად ყოფნის იმისათვის, რომ მინიმუმ ლუკმა პური ვიშოვო, ხო? შესაბამისად,
და ეს მე ვთქვათ ვაჭრობ, რაღაცას ვაკეთებ და ვთქვათ მოგებაზე გავდივარ სიტყვაზე. აუღო თვეში 10% მოგება. არ არის აუცილებელი ახლა. მე აქ დავდე 100% გასაგებია, მაგრამ აი 10%-იან მოგებაზე გავდივარ სტაბილურად და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ აქ მეორე მომენტია, ნახეთ, შეიძლება თუ არა უფრო ისმის კითხვა ხოლმე. ხშირ შემთხვევაში შეიძლება თუ არა ტრეიდერი უფრო მეტ მოგებაზე გავიდეს ამ შემთხვევაში. შეიძლება მინდა გითხრათ, თუ სწორად განსაზღვრავს ადამიანი თავის სტატისტიკას და სწორად შეაფასებს სტატისტიკურად თავის თავს. ანუ ეს რას ნიშნავს? ნახეთ, არის მომენტი, აი მე მაგალითად კარგად ვაჭრობ დილის საათებში. შევამჩნი ეს, იმასაუკენი რა ქვია, ჩემი სტატისტიკა ამოვიღე დილის საათებში, უფრო ნაყოფიერი ვარ საღამოს საათებში, კი ვხსნი პოზიციებს და კი რაღაცებს ვაკეთებ, მაგრამ უფრო შეიძლება მინუსით დასრულდეს. ანუ 10-დან მაგალითად შეიძლება დასრულდეს 7 მინუსით, ანუ 8 მინუსით და ასე შემდეგ. თუმცა ეს ორი პლუსი კარგად გაჩავს საერთო ჯამში და პლუსში მრჩები. მაგრამ რადგანაც ვიცი მე ეს მომენტი, რომ დილით უფრო კარგად ვაჭრობ ვიდრე საღამოს, მე აღარ ვაჭრობ საღამოს რეალობაში. ანუ რეალურად ძალიან ვერიდები, აი იმდენად ლამაზი სურათი და იმდენად ლოგიკური სურათი უნდა იყოს, რომ მე შევიდე პოზიციაზე, რომ მეტი არ არსებობს. რა, ესეთ სურათი შეიძლება დილით არ იყოს, როგორც თვაც საღამოს იყოს, მაგრამ ეს უნდა იყოს იდეალური სურათი. ჩემთვის იდეალური სურათი, რომ მე შევიდე პოზიციაზე და ისიც იშვიათად შევდივარ საღამოს საათებში პოზიციაზე. მაგალითად, ხო? აი წარმოვიდგინოთ, მე ვაჭრობ და მე მაქვს თვეში 10%, შესაბამისად მე ეს აღმოვაჩინე, რომ ვაჭრობ მთელი დღის მანძილზე, დილითაც ავხსნი პოზიციებს, შუა დღითაც ავხსნი პოზიციებს და საღამოსაც ავხსნი პოზიციებს, ხო, საერთო ჯამში ეს გამოვიდა, ესე ვთქვათ, დეპოზიტის 10% მოგებაში. მაგრამ მე თუ კარგად დავაკვირდები, ვთქვათ, იმ წაგებებს, ანუ მოგება გასაგებია, მაგრამ მოდი მინუსიდან დავიწყოთ, ხო, ყველაფერი. წაგებებს თუ დავაკვირდები და მივხვდები, რომ საღამოს პოზიციები უფრო წამგებიანი ვიდრე დილის პოზიციები და ვივაჭრებ მხოლოდ და მხოლოდ დილი და არა შუა დღი და არა საღამოს, მაშინ ჩემი მოგება რამდენჯერმე გაიზრდება და თვის მანძილზე, ეს მათემატიკურად ჩემი ხელით, ამ ხელით დავწერე ყველაფერი, ჩემი ხელით გამოვთვალე, არანაირი პროგრამა არ დამჭირვებია ამისთვის, იოლი არის ეს ყველაფერი. უბრალოდ აიღებთ account history-ს, ჩვენთან MetaTrader-ს გააჩნია account history, ვიღებ ეს ამ ყველაფერს, ესე ვთქვათ, რეპორტი ამოვიღე, ამოუბეჭდე, დავიდე წინ, რამდენიმე თვის ნამუშევარი შევაფასე და მივხვდი, რომ ძალიან მარტივი არის უბრალოდ რომ მოვაშორო საღამოს საათები. და მხოლოდ და მხოლოდ დღის საათებში ვივაჭრო და შესაბამის შედეგამდეც უფრო მივედი, რა თქმა უნდა, ხო? აქედან გამომდინარე, ტრეიდერმა ესე უნდა შეაფასოს თავისთავად. პლუს ამას დააკვირდით ახლა ერთ მომენტს. შეიძლება მე ორშაბათი, სამშაბათი ვაჭრობა არ გამომდის კარგი. ანუ ჩემი სავაჭრო პოტენციალი ამ დროს ნაკლები არის, ხო? ანუ ტვინი შეიძლება ვერ მოვიდა კარგად აზრზე. შესაძლებელია უბრალოდ დანარჩენი დღეების ვაჭრობა, როდესაც აქ, ანუ ბევრს ვაჭრობს ადამიანი და გადაღლილია და ორშაბათ, სამშაბათ საერთოდ ვეღარ საზღურავს რა გააკეთოს. შეიძლება ბაზრის ჩამოყალიბება არ ხდება ორშაბათ, სამშაბათ ისე, რომ ადამიანი მიხვდეს, რომ საიწავიდეს და ასე შემდეგ. შესაბამისად, თუ ორშაბათი და სამშაბათი მე მაქვს ცუდი დღე, ეს დღეებიც კი უნდა გამოვრიცხო. და აქედან გამომდინარე, მე მივიღებ იმას, რომ არ ვაჭრობ ორშაბათს, სამშაბათს, არ ვაჭრობ ისა რა ქვია, შუა დღეს და საღამოს, ვაჭრობ მარტო ოთხშაბათ, ხუთშაბათ, პარასკევს. წარმოიდგინეთ, ახლა ტრეიდერი, რომელსაც ეუბნები, რომ იცი რა, შენ აი ამ დღეებში ცუდი ხარ, ამ საათებში ცუდი ხარ და მოდი ივაჭრეს 4-შაბათი, 5-შაბათი, პარასკევი. 99% ტრეიდერების არ დაგიჯერებს და მე ამას გეუბნებით პირდაპირ, იმიტომ რომ 99%-ს არ დაუჯერებია ჩემთვის, როცა ვასწავლი რაღაცას. და საერთოდ საპირისპირო გაუკეთებია აბსოლუტურად და მე ესე ვთქვა, წუწუნით მოდიან და მეუბნებიან, რომ იცით რა, წავაგეთ. Ну, როცა აუხსენი სიტუაცია და დავანახე და დავსვი სწორ მიმართულებაში და მოიგეს, ეს მოეწონათ მე, მაგრამ მე ისე ვაურიეს. ამიტომ მეგობრებო, საკუთარი თავი სტატისტიკურად უნდა შევაფასოთ. ციფრით უნდა შევაფასოთ საკუთარი თავი. დღეს მე უკაცრავად დილით ვიგებ მაგალითად $1000 და საღამოს კარგავ $300, ხო? მოდი რა, საღამოს არ ვივაჭრებ და 1000 შევინარჩუნებ რა. უბრალოდ არ ვივაჭრებ. არ მჭირდება ღორობა, არ მჭირდება რაღაც
მაგარი ტრეიდერი ვარ და პერო გაყრილობა და ასე შემდეგ, არ მჭირდება ესეთი რაღაცეები რა. უბრალოდ შევინარჩუნებ ჩემს მოგებას. მორჩა, მე იმისთვის არ ვაჭრობ, რომ მე დავამტკიცო რაღაცა. მე იმისთვის ვაჭრობ, რომ მე შევინახო ჩემი საკუთარი თავი, შევინახო ჩემი ოჯახი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? მე მაგიტო ვაჭრობ, ეს სფერო მაგისთვის არის, რომ ადამიანმა იცხოვროს. მე ამით ვცხოვრობ, მე სხვა შემოსავალი საერთოდ არ გამაჩნია. შესაბამისად, მე ვიცი, რომ აქ მე ზედმეტი რაღაც ჰაი რაღაცეები არ უნდა ვაკეთო რა. რეალობაში უნდა ვაკეთო ის, რაც რეალურად ტრეიდერმა უნდა აკეთოს, პროფესიონალურმა ტრეიდერმა. და კიდე თქვენს როცა ცხდებით მონიტორთან, ხო? ერთი ძალიან კარგი წიგნია ატომური ჩვევები, მინდა რომ წაიკითხოთ ეს წიგნი. ეს არ არის ტრეიდინგზე, ატომური ჩვევები ქვია, დამავიწყდა, სულ მავიწყდება იმ ავტორის სახელი და გვარი და მინდა რომ კარგად წაიკითხოთ, იმიტომ რომ ძალიან მარტივ რაღაცებს აღმოვაჩენთ იქ და ეს ფსიქოლოგიაზე არის რა უშუალოდ და მარტივ რაღაცებს აღმოვაჩენთ იქ და მიხვდებით რომ ძალიან სწორ გზას დაგაყენებთ ეს წიგნი. დამიჯერეთ, გადასარევი წიგნია, ქართულ ენაზე ახლახანს გამოვიდა, ვიყიდე კიდეც რამდენიმე თვის წინ, ვიყიდე კიდეც, ადრე მქონდა ეს წაკითხული რუსულ ენაზე, სამწუხაროდ მე ინგლისურენოვანი არავარ ამ შემთხვევაში და რუსულად წავიკითხე, საზღარი გადათარგმნილი იყო სიმართლე რომ გითხრათ, მაგრამ მაინც მივხვდი რა უნდა და იმ ადამიანს, ვინც დაწერა ეს წიგნი. ანუ პირველი სწავლა, აუცილებლად სწავლა, როგორ არის მოწყობილი ბაზარი, მეორე ფსიქოლოგია, მესამე სტატისტიკა. სამივე უნდა იყოს იდეალურად აწყობილი. მეოთხე, ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ეს არის მათემატიკა. ანუ მათემატიკა გამომდინარეობს უშუალოდ სტატისტიკიდან. ანუ მე ესა პირველი თუ მეორე ვიდეო რო გადავიღე ჩემი ვაჭრობასთან დაკავშირებით, ხო? იქ თქვი ერთ-ერთმა დაწერა რომ 14% გაქვს რისკიო და რა უბედურება, ნუ ჭყალებში რა თქმა უნდა, რა უბედურება, რა ხელა რისკია. მინდა გითხრათ რომ ჩემ სტატისტიკას მე კარგად ვიცნობ. შესაბამისად მე თუ მინდა ავიღებ 30% რისკს, ეს ჩემი საქმე არის აბსოლუტურად. მინდა ავიღებ 4%-იან და 5%-იან რისკს, ესე ჩემი საქმე აბსოლუტურად. ახლა აღებული მაქვს დაახლოებით 4%, დაახლოებით 4-5% რისკი, მეტი არ მაქვს აღებული. ამჯერად ამაში. შესაბამისად მათემატიკა უნდა გამომდინარეობდეს სტატისტიკიდან. არ უნდა გავრისკოთ ძალიან მეტიც, რომ ზებუნებრიობა რეალობაში ამით თითქოს ადამიანი ამტკიცებს თავის ზებუნებრიობას. ესეც არ არის, ჩვეულებრივი ადამიანები ვართ, არავინ არ არის ვართ გენიები. და მეორე, თუ მათემატიკა ჩვენ სწორად აგვა განსაზღვრული, დამიჯერეთ დეპოზიტის ზრდა და პლუს ამას ვიცით კარგად მუშაობა, პლუს ამას გვაქვს ჩვენი სავაჭრო სისტემა, სწორი სავაჭრო სისტემა. დეპოზიტის ზრდა გარანტირებული იქნება, აბსოლუტურად გარანტირებული იქნება. თუ ესე არ არის, მოდით და შევაფურთხეთ სახეში, პირდაპირ გეუბნებით. თუ ეს ყველაფერი დალაგებული გვაქვს და პლუს ამას მათემატიკა სწორად აგვაა განსაზღვრული, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად ზრდა დეპოზიტის გარანტირებული იქნება. ეს არის მეოთხე, რაც მნიშვნელოვანია. პირველ ეტაპზე გირჩევთ, ვინც დამწყებები ხართ, გირჩევთ, რომ არ გარისკოთ თუნდაც 1%, დეპოზიტის 1%. გარიცკეთ დაახლოებით, იმასაც გეტყვით, რომ ნაკლებიც გარიცკეთ, დაახლოებით 0.5%-ამდე გარიცკეთ. ერთ პოზიციაზე. ანუ მაგალითისთვის მე მაქვს $1000, ჩემი სტოპლოსის მაჩვენებელი არ უნდა აღემატებოდეს $5. შესაბამისად მე ამით, რა თქმა უნდა, შეიძლება ბევრი ვერ მოვიგო, მაგრამ საწყის ეტაპზე მე აუცილებელია ეს დავიცვა, იმისათვის რომ თავი პირველი თავი გადავირჩინო და მეორე არ წავაგო ბევრი. მოგებაზე მოდით ნუ ვიფიქრებთ რა. პირველ რიგში ვიფიქროთ ის, რომ არ წავაგოთ და მერე ვიფიქროთ, რა თქმა უნდა, როგორ მოვიგოთ, ხო? მერე ეს შემდეგი თემა არის, როგორ მოვიგოთ. პირველ რიგში არ წავაგოთ. ამიტომ და მერე, როდესაც უკვე კარგად შეიგნებთ, როგორი ხართ,
კარგად გაიგებთ, ვინ ხართ, რა ხართ, როგორი სტატისტიკა გაგაჩნიათ, როგორი ესე ვთქვათ, ფსიქოლოგია გაგაჩნიათ და შეისწავლით თქვენ თავს, ხო? ტრეიდინგი შესწავლაა საკუთარ თავის, ანუ ვაჭრობაში უნდა იცოდეთ საერთოდ რა მუღამი გაგაჩნიათ პირდაპირი გაგებით რა. და როდესაც შეისწავლით თქვენ თავს, დამიჯერეთ მათემატიკურად იოლი იქნება რომ გამოიტანოთ ფული, რაც შეიძლება მაქსიმალური ფული ბაზრიდან. მათემატიკურად იოლი იქნება, რომ ესე გააკეთოთ. და აქ მაგალითად ეს ჩემი მეგობარი რა, სიმართლე გითხრათ, ბევრჯერ მითქვია ესეც ვიდეოებში და ასე შემდეგ, იმან ნუ კოლოსალური თანხები მოიგო. ჩემი ნასწავლია ესიც, ვაჭრობს მერე გავხდით. მეგობრები, ძალიან კაი პიროვნება, ძალიან კაი ნიჭიერი ბიჭი არის ძალიან. და ნუ $1000-დან $40,000-ამდე ავიდა რამდენჯერმე ძალიან მარტივად. თვე ნახევარში, ორ თვეში, ერთხელ სამ თვეში ავიდა და ასე შემდეგ. ნუ ბაზარი არ მოძრაობდა უბრალოდ და მაგის გამო. და ესეც რა თქმა უნდა მას კარგად, მან კარგად იცოდა რასაც აკეთებდა. მან კარგად იცოდა რა რისკებზეც მიდიოდა და ასე შემდეგ. თავარი ის არის, რომ ეს მუდმივობაში გაიმეორა. მუდმივობაში გააკეთა, ესე ვთქვა, და შესაბამისი შედეგიც მიიღო. იმიტომ რომ მას კარგად ესმოდა საკუთარი თავი, საკუთარი გამოცდილება, საკუთარი ცოდნის, საკუთარი სტატისტიკის, საკუთარი მათემატიკის და ასე შემდეგ. აშა, ყველაფერი კარგად ესმოდა. ტრეიდინგი ეს არ არის რაღაც, აი მარტივად აი ეს გააკეთე, ეს გააკეთე, ეს გააკეთე და ამის შემდეგ მოიგებ. ეს არ არის ტრეიდინგი. ტრეიდინგი ცოტა შემოქმედებითი სფეროც არის. ესაა მხატვრობა, მარტივად რო გითხრათ, ხო? ხატრობაში როგორც ყველას არ აქვს, მე ხატრობაში კარგად ვერკვევი, იმიტომ რომ მე თვითონ ხატავ და ხატრობაში როგორც ყველას არ აქვს ერთი და იგივე ხელი და ერთნაირ ნახატებს ვერ ხატავს, შესაბამისად ტრეიდინგიც ესეა, ყველას არ აქვს ერთნაირი აზროვნება და ერთი და იგივე რაღაცებს არაკეთებს. და აქედან გამომდინარე ყველას აქვს თავის სისტემა. და ამ სისტემის წყალობით ზუსტად იგებს ან აგებს და თავის საკუთარ თავი როგორსაც იცნობს, აი ესე უნდა გააკეთოს რეალობაში ყველაფერი. ეს არის მათემატიკა, ეს არის ძალიან უმნიშვნელოვანესი, აი ძალიან არა, უბრალოდ მაპატიეთ, უმნიშვნელოვანესი ესე ვთქვათ სფერო ჩვენს ვაჭრობაში. და კიდე ბოლო რაც ჩვენ დაგვრჩა ამის შემდეგ, ესაა სავაჭრო სისტემა. ანუ სავაჭრო სისტემა ეს ცოდნასთან ერთად მოდის. მე მაგალითად მყავს ტრეიდერები, რომელთაც ვასწავლე, მაგრამ ის რაც მე აუხსენი, როგორ შევდივარ ბაზარზე, რატო შევდივარ ბაზარზე და ასე შემდეგ, აბსოლუტურად არ შედიან ესე ბაზარზე. შედიან სხვანაირად ბაზარზე, იმიტომ რომ მათ მიიღეს ის ცოდნა, რაც ჭირდება რეალურად ტრეიდერს, რომ ივაჭროს ბაზარზე, შესაბამისად მათ ჩამოიყალიბეს საკუთარი სავაჭრო სისტემა. მე არ ვერევი მათ სისტემაში, რა თქმა უნდა, მაგრამ მათი ლოგიკა ჩემთვის აბსოლუტურად 1000%-ით მისაღები არის. იმიტომ რომ ყველაფერი დაფუძნებულია რამდენიმე, არც ისე ბევრ, 2-3 ფაქტორზე. და აქედან გამომდინარე, მე რა თქმა უნდა მხარს უჭერ და პირიქით ვამაყობ კიდეც, რომ ადამიანი დავაყენე სწორგზაზე, ადამიანი ახლა იგებს, ადამიანი ახლა დადგა სტაბილურობაზე და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. აი ბოლო, აი ამ ყველაფერში, ბოლო ამ ყველაფერში არის ზუსტად სავაჭრო სისტემა. ახლა ისმის ესე შეკითხვა, ხო, როგორ მოვიგოთ, თუნდაც 100% ერთ კვირაში. აი ესე უნდა მოვიგოთ რეალობაში, მეგობრებო, 100% და თუნდაც 1000% ღმერთ მაკნას, ყველა ვინც მისმენთ, ახლა ყველა მილიონერები გახდეთ. ღმერთ მაკნას, ეს შეიძლება გამიხარდება. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ საქართველოში ეს გვიჭირს სამწუხაროდ. და აი როგორ უნდა გავაკეთოთ ისე რომ თქვათ თუნდაც სტაბილურობა, ანუ ერთი არის 100% მოვიგე, მეორე არის სტაბილურობა შევინარჩუნე. პლუს ამას, აი ბუშინ მაგალითად გქონდა 30-28%-იანი მოგება. ბუშინდელ დღეს კარგი ბაზარი იყო, ლოგიკური ბაზარი იყო, სადაც შევედი, თითქმის ყველგან მოვიგე. ერთადერთი შეცდომა დაუშვი, სელის მაგივრად ბაი ჩავხდე ევრო აუდის წვილზე. ხო, ანუ არ ვიცი ხა, რატომ მომივიდა ესე, არ ვიცი. რაღაც სულელური შეცდომა არის, არა უშო, რა ხდება ხოლმე. ამიტომ მეგობრებო, ყველას გთხოვთ, პირველ რიგში ისწავლოთ, მერე დაიყენოთ თქვენი ფსიქოლოგია, ანუ შეისწავლოთ საკუთარი თავი, შეისწავლოთ საკუთარი თავი. შეისწავლოთ საკუთარი თავი არა მხოლოდ ფსიქოლოგიური თვალსაზრისით, არამედ მათემატიკური თვალსაზრისითაც, ანუ სტატისტიკურადაც შეისწავლოთ საკუთარი თავი. გააკეთოთ, დააყენოთ სწორი მათემატიკა, ანუ როცა ტესტავთ რაღაცას და ხედავთ, რომ თქვენი სისტემა ამართლებს, მაგალითისთვის ამართლებს
სიტყვაზე ავიღოთ 100%-დან, მაგალითად 30%-ზე ხომ არ შეიძლება ისე დაამუშავოთ, რომ გაამართლოს არა 30%-ით, არამედ გაამართლოს 50%-ით და დაამუშავოთ მათემატიკურად, სხვათა შორის, და წარმოიდგინეთ, აი მათემატიკურად დაამუშავოთ ყველაფერი. და შეიძლება იმ პატარა მინიმალურმა 1%-იანმა რაღაცამ, 1%-იანმა რაღაცამ პატარამ ხო გამოიწვიოს ის, რომ თქვენი 30% 70%-ზე გადაიქცეს. 1% სჭირდება რეალობაში სისტემას, რომ გადაიქცეს ძალიან მომგებიან სისტემა, წარმოიდგინეთ. 1% მეტი არა, მეტი აბსოლუტურად არა, არა 100%, არა 81. აი ეს 1% სადმა შეცვალოთ, ეს უნდა დაადგინოთ. რა თქმა უნდა, მათემატიკა ესა უმნიშვნელოვანესი სფერო და მაგის მერე ბოლოს მოდის უშუალოდ თქვენი სავაჭრო სისტემა. ეს ყველაფერი, რაც გავლილი იქნება, თავისთავად აი ცოდნაზე დაფუძნებული უნდა იყოს თქვენი სავაჭრო სისტემა. ხშირ შემთხვევაში ტრეიდერი აბსოლუტურად პირიქით გზას გადის. ჯერ ეძებს სავაჭრო სისტემას და შემდეგ მიდის მათემატიკასთან ან ფსიქოლოგიასთან, ან ყველაზე ცუდია სწავლასთან. ბოლოს მიდის სწავლასთან. კიდე ერთი გაფრთხილება მინდა გითხრათ. აი ამ ხო ბოდიშით, აი ამ ყველაფრის შემდეგ, როდესაც თქვენ უკვე დალაგდებით, მოდი ესე ვთქვათ, ხო? დალაგდებით როგორც ნორმალური ტრეიდერები, ხო? ანუ ეს არის პროფესიონალური ტრეიდინგი უკვე. როდესაც დალაგდებით როგორც ნორმალური ტრეიდერები, მხოლოდ და მხოლოდ ამის შემდეგ თქვენ შეძლებთ უკეთესი შედეგების დადებას თქვენთვისვე. მე არ ვიძახი ვიღაცას გადაусროთ, ვიღაცას აბსოლუტურად არ არის მნიშვნელოვანი ჩემთვის, ვინ რას აკეთებს და რამდენ პროცენტს აკეთებს, ვთქვათ, რა ვიცი, ნებისმიერი ადამიანი, ხო, თავის დეპოზიტზე და ასე შემდეგ. ჩემთვის ეს მნიშვნელოვანი არის. ჩემთვის არის ჩემთვის რა ხდება კარგი, ეს არის მნიშვნელოვანი. თუ ადამიანს და ტრეიდერს უჭირს, რა თქმა უნდა, მე იქ ვეხმარები კიდეც, რაღაც რჩევებს ვაძლევ კიდეც, რაღაც დარიგებებს ვაძლევ და შეიძლება უფასოდ მასტერ კლასიც გამიტარებია კიდეც ასეთ დროს და ხშირად გამიტარებია კიდეც სხვათა შორის, რომ იცოდეთ უფასოდ მასტერ კლასებით. მაგრამ მეორე საკითხია, თვითონ უნდა თუ არა ადამიანს, რომ იყოს წარმატებული, ხშირად შემხვედრია ადამიანი, რომელთანაც მისაუბრია და აღმოჩენილა, რომ მე უფრო მინდა, რომ იმან დეპოზიტი არ დაკარგოს, ვიდრე მას უნდა, რომ დეპოზიტი არ დაკარგოს. აი ესეთი არალოგიკური რაღაცაც კი მომხდარა დამიჯერე და მithკავს კიდეც ადამიანისთვის ეს. კიდე ერთი გაფრთხილება, მეგობრებო, მინდა გითხრათ, ერთი რამ. არ დაუჯეროთ ისეთ პიროვნებებს, რომლებიც გეუბნებიან, რომ უეჭველი უკვე მზათა ხართ, ორკვირიანი ტრეინინგი თუ სამკვირიანი ტრეინინგი რო ჩატარდა, ახლა უკვე მზათა ხართ ვაჭრობისთვის, რაღაც თუნდაც ერთვიან ვაჭრობისთვის და თქვენ უეჭველი მოიგებთ, უეჭველი ამას იზავთ, უეჭველი იმას იზავთ, დამიჯერეთ, არ დაუჯეროთ ესეთ ადამიანს, იმიტომ რომ რეალობაში ეს ასე არ არის. ვერ მოიგებთ, შეიძლება სუპერ ტვინის პატრონი ხართ ღმერთმა ქნას, მაგრამ 99.99 მიასეთი ესე არ იქნება და თქვენი მოგება დამოკიდებული იქნება აბსოლუტურად თქვენს მუშაობაზე, აბსოლუტურად თქვენს მუშაობაზე და არა თქვენს რაღაც სუპერ შესაძლებლობებზე და ასე შემდეგ. მოკლედ გამიგრძელდა ვიდეო, მეგობრებო, როგორ მოვიგოთ 100% იცით. იმედი არის, რომ დაფიქრდებით ყველა თემაზე, იმედი არის, რომ სწორად განსაზღვროთ ყველა თემას, მხოლოდ და მხოლოდ ამ ბირჟაზე იგებს ის, ვინც არის შეუპოვარი, ანუ მიზნისკენ მიდის ბოლომდე. მიზნის მიღწევა არ ნიშნავს, რომ მე დღეს მხოლოდ და მხოლოდ დღეს მოვიგე რაღაც ერთი ორდერი და 100 ჩავაფლავე. ეს არ არის მიზნის მიღწევა ჩვენთან. მიზნის მიღწევა აქ აბსოლუტურად, მიზნის მიღწევაც უბრალოდ აქ აბსოლუტურად სხვა კრიტერიუმები გააჩნია. ჩვენ დიდ დისტანციაზე უნდა მივახციოთ მიზანს და არა მოკლე-მოკლე დისტანციებზე და დანარჩენი დიდი დისტანციაში, ვთქვათ, ერთი თვე ვიგებ, ხუთი თვე ვაგებ, კიდე ორი კვირა ვიგებ, სამი კვირა ვაგებ. ეს არ არის მიზნის მიღწევა. მიზნის მიღწევა ჩვენთან ცოტა სხვა რაღაცაა. მე უნდა მუდმივობაში უნდა შევეცადო, რომ არ წავაგო. აი ეს არის ძირითადი ჩვენი მიზანი და არა, ვთქვათ, როგორ ვთქვათ, ეხა გასაგებია, მე 100% დავდე, მაგრამ მომდევნო კვირა შეიძლება ვერც ერთიც ვერ დავდო. ესეც კარგად ვიცი მე და კარგად შეგუებული ვარ ამ ამბავს, რა თქმა უნდა. მაგრამ ჩემი მიზანი არის, რომ ეს სტაბილურობა შევინარჩუნო ყოველ ჯერზე სტაბილურობა შევინარჩუნო. ეს არის ჩემი უმთავრესი მიზანი.
მოკლედ, გამიგრძელდა საუბარი, მეგობრებო, იმედია თქვენთვის ეს უფრო საუკეთესო სემინარი იყო, ვიდრე ვთქვათ ისენი, რასაც ვთქვათ დებდი ხოლმე. იმიტომ რომ ერთგვარი შეფასება არის იმ სემინარების, რაც დავდე. რა თქმა უნდა, გავაგრძელებ ვიდეოების დადებას, გავაგრძელებ იმ შეკითხვებზე პასუხის გაცემას, რაც გაქვთ. ახლა უკვე სექტემბერიც დგება, უფრო აქტიური სეზონები არის თავისთავად და იმედია ხალხიც მოგვემატება, რომ უფრო ბევრი ვიდეო კარგი საინტერესო გავაკეთო. და ხო, მასტერ კლასთან დაკავშირებით, რაც შეეხება, გამომეხმაურნენ ხალხი, ну, როგორც ვიცი, ну, ჩემი სტატისტიკიდან გამომდინარე ასევე, 10 კაცი, რა თქმა უნდა, ვერ შევაგროვე უფასო მასტერ კლასზე, მაგრამ აუცილებლად ჩავატარებ ხალხო, დამიჯერეთ, ვისაც გნებავთ უფასო მასტერ კლასი, დამიკავშირეთ, მე ამას გამოვაცხადებ ინფორმაციას და იქნება ონლაინ, ხო, მინდა გითხრათ, რომ იქნება მხოლოდ და მხოლოდ ონლაინ. მე არც ოფისი გამაჩნია, მე მხოლოდ ჩემი ოფისი არის, აი ეს ჩემი კომპიუტერი, ისიც უკვე მრავალი წელია ძალიან კარგად მემსახურება ჩემი ეს ბიჭი, ესე ვთქვათ, და შესაბამისად აი ეს არის მთლიანობაში ჩემი ოფისი და ჩემი სამუშაო გარემო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ, მეგობრებო, ყველას წარმატებას გისურვებთ. მინდა რომ ყველანი სწორ გზაზე იდგეთ ჩვენ სფეროში, არ დაუჯეროთ რაღაც უაზრო რაღაცებს, რაღაც ზებუნებრივ რაღაცებს და ასე შემდეგ, ტრეიდინგესა, ჩვეულებრივი სფერო, ჩვეულებრივი სავაჭრო სფერო და ჩვეულებრივი ადამიანური რაღაცები მუშაობს აქ რა. აქ არ მუშაობს რაღაც ზებუნებრივი რაღაცები რა. გასაგებია ხა ვიღაცას უნდა რომ თავი გაასახოს, რომ ეს სუპერპუპერ რაღაც ტიპი არის და ტიპობს და ასე შემდეგ, ხო, და თვითონ ხა მიაჩნია საკუთარი თავი რაღაც ზეიმად, მაგრამ სხვები იმასთან შედარებით რაღაც მიწაზე ხოხავთ და ასე შემდეგ. მაგრამ დამიჯერეთ რა, აქ არის ჩვეულებრივი ადამიანური რაღაცები და აი ამ ადამიანურ რაღაცებში უნდა გამოვიტანოთ ფული. მეტი არაფერი. არაფერი სუპერ, არაფერი პუპერ, არაფერი არ არსებობს ესეთი. ადამიანურად შეხედეთ ყველაფერს, ლოგიკურად განსაზღვრეთ ყველაფერი, მიწაზე დავეშვათ, ისე ვიმუშაოთ, მორჩა გათავდა. სულ ეს არის რაც არის ჩვენი სფერო. ყველას წარმატებას გისურვებთ, მეგობრებო, და გმადლობთ ყურადღებისთვის.